ლუკას ირაძის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმეზე სახელმწიფო ინსპექტორი კიდევ 2 პოლიციელის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. Რა დარღვევებით აწარმოებდნენ პოლიციელები ბოზარხის დაკითხვას. 2 ახალი პაციენტი ინფექციურ საავადმყოფოში რატომ ეჭვობენ ექიმები კორონავირუსის მეროდის გახდება ცნობილი კვლევის შედეგები. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ხმაურიანი გამოსახლება ქობულეთში, ცეცხლაძეების სახლთან ამ წუთებში პოლიცია მობილიზებული 6-სულიანი ოჯახი ბინიდან გასვლაზე უარს ამბობს, აღმასრულებელს და სამართალდამცველებს კი ავეჯი ძალით გამოაქვთ სახლიდან. გარკვეული პერიოდის განმავლობაში გადაკეტილი იყო აღმაშენებლის ქუჩაც, საჭირო გახდა ოჯახის 80 წლის წევრის საავადმყოფოში გადაყვანა. რა ხდება ქობულეთში რამდენიმე წუთში მოგიყვებით ამ თემის შესახებ, მანამდე კი დღის მთავარი პოლიტიკური თემა ირაკლი შოთაძე ოფიციალურად გენერალური პროკურორობის კანდიდატია. მის მთავარ საგამოძიებო უწყებაში დაბრუნებას მხარი საპროკურორო საბჭომ უყოყმანოდ დაუჭირა და ივანიშვილისთვის ნდობით აღჭურვილი კანდიდატი დასამტკიცებლად პარლამენტს გადაუგზავნა. ალბათ რთული გამოსაცნობი არაა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს უმრავლესობა, რომელიც ბოლო დღეებია ირაკლი შოთაძის პროფესიონალიზმზე საუბრობს. სწორედ იმ პროკურორის პროფესიონალიზმზე, რომელმაც არ გამოიძია ხორავას ქუჩის მკვლელობა, სამაგიეროდ ივანიშვილის კარზე კონსპირაციულ შეხვედრებზე ბიზნეს დავებს არჩევდა. დღევანდელი არჩევნების შედეგების თანახმად გამარჯვებული კანდიდატი გახლავთ ირაკლი შოთაძე, რომელზეც საბჭომ შეაჩერა არჩევანი. საპროკურორო საბჭოს გადაწყვეტილებას საზოგადოება პროტესტით ხვდება. ამ წუთებში სამოქალაქო აქტივისტები აქციას მთავარ საგამოძიებო უწყებასთან მართავენ. იქვე იმყოფება ნათია ტრაპაიძეც, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნათია, რას ნიშნავს შოთაძის კიდევ ერთხელ გაპროკურორება და რა გამოხმაურება მოჰყვა ამ გადაწყვეტილებას? არასამთავრობოების პროტესტთან დაკავშირებით მოგვიანებით მოგიყვებით, მანამდე გაგაცნობთ უმრავლესობის წევრების პოზიცია შოთაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით და მათი განცხადებებით შეიძლება უკვე თამამად ითქვას, რომ ირაკლი შოთაძე კიდევ ერთხელ იქნება საქართველოს გენერალური პროკურორი. ყოველ შემთხვევაში უმრავლესობის წევრები აგრძელებენ საკუთარ რიტორიკას და საუბრობენ მხოლოდ დადებით ირაკლი შოთაძესთან დაკავშირებით, აღიარებენ მის პროფესიონალიზმს და მიაჩნიათ, რომ ის იქნება საკმაოდ წარმატებული გენერალური პროკურორი. ანრი ოხანაშვილს, რომელიც საპროკურორო საბჭოს წევრიც არის, მედიის წარმომადგენლებმა დაუსვით შეკითხვები იმ აღიარებასთან დაკავშირებით, რომელიც ირაკლი შოთაძემ საპროკურორო საბჭოს ხდომაზე გააკეთა და დაადასტურა ბიძინა ივანიშვილთან კონსპირაციულ შეხვედრაზე, სადაც მამუკა ხაზარაძეც იმყოფებოდა და ასევე განიხილებოდა ბიზნეს დავები. ამის მიუხედავად ანრი ოხანაშვილი, ისევე როგორც უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე საუბრობენ, რომ ირაკლი შოთაძე იქნება საკმაოდ წარმატებული და უმრავლესობა დაუჭერს მას მხარს პარლამენტში. ჩვენ ვაპირებთ, რომ მას მხარი დაუჭიროთ. პრინციპში ძალიან დიდი უმრავლესობის აზრი უკვე ვიცი, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, საპარლამენტო უმრავლესობა და პარლამენტი მიიღებს. ეს გამომდინარეობს, ეს პროცესი გამომდინარეობს მისი წარსულიდან. ჩვენ კარგად ვიცნობთ მას როგორც პროფესიონალს, ძალიან კარგ პროკურორს და ადამიანს, რომელსაც არ გაუჭირდა ღირსეული გადაწყვეტილების მიღება, მაშინ, როდესაც ამის საჭიროება დადგა. ის არ გაუფრთხილდა სკამს, ის გაუფრთხილდა ზოგადად რეპუტაციას, გაუფრთხილდა სახელმწიფო ინტერესებს და მიიღო ღირსეული გადაწყვეტილება. მე რომ ვიყო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ნაცვლად იმისა, რომ ასეთი არაფრისმხელი განცხადებები გავაკეთო და თუ მართლაც მექნებოდა იმის შაბეჭდილება, რომ რაღაც ხელოვნურს გავს ეს პროცესი, კარგ კვალიფიციურ იურისტს წარვადგენდი საპროკურორო საბჭოში, რათა საზოგადოებას ენახა, რომ როგორი კვალიფიციური იურისტი წარვადგინე, როგორ კარგად გასცა პასუხი, როგორ მზად არის და რამდენად კარგი გამოცდილება აქვს, რომ დაიკავოს გენერალური პროკურორის პოზიცია და არ დაუჭირეს მხარი. ეს არ გაუკეთებიათ, ამიტომ ესეთი საუბარი არის უსაფუძვლო. რაც შეეხება არასამთავრობოებს, საპროკურორო საბჭოში კენჭისყრის პარალელურად მთავარ პროკურატურასთან რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, მათ მოტანილი ჰქონდა ტრანსპარანტები და ერთ-ერთზე პირდაპირ ეწერა, რომ ირაკლი შოთაძის გაპროკურორება იქნება დანაშაული. არასამთავრობოებს მიაჩნიათ, რომ ირაკლი შოთაძე ხელმეორედ დანიშვნის შემთხვევაში იქნება პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებელი, რადგან მათი ინფორმაციით არაერთი საქმეა, რომელიც პირდაპირ უკავშირდება შოთაძის სახელს, ასევე მათ მიაჩნიათ, რომ საკმაოდ ბევრი უკმაყოფილება იყო მის გასულ ვადაში, კონკრეტულად შოთაძის მისამართი და შესაბამისად თვლიან, რომ არ უნდა იქნეს პარლამენტის მიერ შოთაძე გენერალურ პროკურორად ხელმეორედ დანიშნული. ირაკლი შოთაძე გამოირჩევა
აღმასრულებელი ხელისუფლების მმართველი პარტიის ქართული ოცნების დავალებების შემსრულებლად ის ასეთად დაამახსოვრდა საზოგადოებას გვახსოვს ხორავას ქუჩაზე მოკლული მოზარდების საქმის გამოძიებისას დაშვებული ხარვეზები და სავარაუდო დანაშაულები შოთაძის დაბრუნება მიმაჩნია რომ არის დანაშაული სწორედ იქიდან გამომდინარე რომ მის სახელს უკავშირდება არაერთი გახმაურებული საქმეზე, არაერთი კითხვის ნიშანი, თუნდაც ის გარემოება ავიღოთ, რომელიც მიმდინარე გასაუბრების დროსაც საკმაოდ ნათელი გახდა, სადაც საუბრობდა იმას, რომ ხაზარაძესთან შეხვედრას ესწრებოდა მთავარი პროკურორი, თუმცა ის ცდილობს, რომ აღნიშნული შეხვედრა გადაიტანოს შემთხვევითობის ფორმატში და თქვას, რომ ის როგორც კერძო პირი, მაგრამ ნუ დაგვაუწყდება, რომ ის ამ დროს მთავარ პროკურორს წარმოადგენდა და მთავარი პროკურორი, როდესაც ასეთ შეხვედრებს ესწრება, ამას თავისი სახელი უნდა დაერქვას. მაშასე 11 ხმით ირაკლი შოთაძე ოფიციალურად არის გენერალური პროკურორობის კანდიდატი საპროკურორო საბჭო დასაბუთებულ დოკუმენტს, სადაც დეტალურად იქნება არგუმენტირებულად დასაბუთებული თუ რატომ მისცე საბჭოს წევრებმა ხმა ირაკლი შოთაძეს პარლამენტს გადაუგზავნიან, სავარაუდოდ მომდევნო კვირაში კანდიდატთან დაკავშირებით იმსჯელებს ჯერ იურიდიული კომიტეტი, შემდეგ კი საკითხი გავაუგვა პლენარულ სხდომაზე. და ალბათ გასაგებია რა შედეგითაც დასრულდება ეს პროცესი. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლუკას ირაძის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმეში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა კიდევ 2 პოლიციელის მხრიდან ჩადენილი დარღვევა გამოავლინა. ერთი მათგანი განყოფილების მენეჯერი არასრულწლოვანს კანონიერი წარმომადგენლის გარეშე უსვამდა შეკითხვებს. მეორე პოლიციელმა კი 15 წლის მოზარდს შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართა. განსხვავებით მარიანა ჩოლოიანის შემთხვევისგან ინსპექტორის სამსახურს ამჯერად ბრალი უშუალოდ არ წაუყენებია. საქმე შემდგომი რეაგირებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენ ინსპექციას გადასცა. სამართალდამცველების ვინაობას სახელმწიფო ინსპექტორის აპარატი არ ასაჯაროებს. ქეთა ციცქიშვილი განაგრძობს ახლა ამ თემაზე საუბარს მთავარის ეთერში. ქეთა, შენ თუ მოახერხე იმის გარკვევა, ვინ არიან ეს პოლიციელები და კონკრეტულად რა გადაცდომა ჩაიდინეს მათ? დიახ, მიშა, იმის მიუხედავად, რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ამ პოლიციელების ვინაობას არ ასაჯაროებს, ფაქტებს რომ გავყვეთ, გამოვა, რომ ერთ-ერთი პოლიციელი, რომელიც სახელმწიფო ინსპექტორის ინფორმაციით მენეჯერულ პოზიციაზე იყო არის რევაზ მამასახლისი, რომელიც მაშინ დიღმის პოლიციის პირველი განყოფილების უფროსის მოადგილის თანამდებობას იკავებდა, რადგან განცხადებაში, რომელიც დღეს საგამოძიებო უწყებამ გაავრცელა, წერია, რომ ის იყო მენეჯერულ თანამდებობაზე, ვერ შექმნა ისეთი გარემო, რომელიც არასრულწლოვანის დაკითხვა შეეფერებოდა და ასევე მან გაიყვანა არასრულწლოვანი კანონიერი წარმომადგენლის გარეშე რამდენიმე წუთით. ესეთი ადამიანი იყო სწორედ რევაზ მამასახლისი, ეს მტკიცებულებები საქმეშიც დევს, ვიდეო მტკიცებულებაზეა საუბარი, სადაც ჩანს, რომ სწორედ მამასახლის გაყავს არასრულწლოვანი კანონიერი წარმომადგენლის გარეშე მის კაბინეტში. ჩვენ რა თქმა უნდა რევაზ მამასახლისთან დღეს სახლში მივედით, თუმცა და მანამდეც არაერთხელ ყოფილვართ, როდესაც ამ თემას ვაშუქებდით, თუმცა სხვა შემთხვევების მსგავსად არც დღეს დაგხვდა სახლში. ასევე ვიყავით იმ პოლიციის განყოფილებაში, სადაც ლუკას ირაძე იკითხებოდა, იქ გვითხრეს, რომ რევაზ მამასახლისმა საერთოდ დაწერა განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროდან წასვლის შესახებ, თუმცა ეს ინფორმაცია უნდა დაადასტუროს უკვე გამოძიებო უწყებამ. ჩვენ რა თქმა უნდა პრესსამსახურს დავურეკეთ, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროსგან არ მიგვიღია დამატებითი ინფორმაცია. რაც შეეხება მეორე პოლიციელს, რომელმაც შეურაცხყოფა მიაყენა გენერალური სახელმწიფო ინსპექტორის ინფორმაციით არასრულწლოვანს, ამასთან დაკავშირებით არავინ არ იცის ვინ არის. ჩვენ ვესაუბრეთ ბექას ირაძესაც, რომელმაც გითხრა, რომ დედამისის ჩვენებიდან გამომდინარე დადგა სავარაუდოდ ამ პოლიციელების პასუხისმგებლობის საკითხი. ჩვენ მთავარმა გავარკვიეთ, რომ სავარაუდოდ ეს პოლიციელი არის მამუკას ირაძე, რომელიც ამავე პოლიციის განყოფილებაში მუშაობს, თუმცა ეს არის დაუდასტურებელი ინფორმაცია და ჯერჯერობით საგამოძიებო უწყებიდან ამასთან დაკავშირებით ჩვენ ოფიციალური პასუხი არ მიგვიღია. ირაძეს ვეძებთ და აქაა სამსახურში. ისე აქაა, რომ დაველოდოთ, ანუ მოვა. იმაზეა, საქმეზეა გასული. და იცით რა მეინტერესებს, მამასახლისი სულ წავიდა ხო სამსახურიდან. და აღარ მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტრო. სახელმწიფო ინსპექტორმა მიმართა გენერალურ ინსპექციას იმით, რომ დისციპლინარული სასჯელები დაუწესონ იმ ადამიანებს, რომლებიც დაკავებას ვერ მოხდა ესე ვთქვათ და არ შეეფარა სასჯელი და ეხლა გენერალურ ინსპექციას დავეულოთ რა შედეგს დადებენ. როგორც მე ვიცი, საქმის მასალებზე ეგრეთ ჩანს, არ არის საკმარისი მტკიცებულება იმის, რომ
ასე ვთქვათ, ბრალ დაუწყლაგ ადამიანს. დერეჩები ჩვენებაში მოცემული პირები სავარაუდო არიან, რომლებიც სიტყვიერ შეურაცხყოფას ვითარდებიან. არ დასტურდება მარიანა ჩოლოიანის ბრალეულობასთან ერთად სახელმწიფო ინსპექტორის მიერ განცხადებული დღეის პოზიცია, რომ ვითომდა პოლიციის დაწესებულებაში განხორციელდა არასრულწლოვანი პირის მიმართ ძალადობა და შეურაცხყოფა. ამით აქედან გამომდინარე, სახელმწიფო ინსპექტორის პოზიცია არის სუბიექტური, ამგვარად არ უნდა ექცეოდეს სახელმწიფოს წარმომადგენელი. თქვენ მოისმინეთ ახლა მარიანა ჩოლოიანის უფლებადამცველის განცხადებაც, რომელიც ამტკიცებს, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი ჩვენება და არც ერთი მოწმის ჩვენება იმასთან დაკავშირებით, რომ რომელიმე პოლიციელი ახორციელებდა ლუკას სირაძეზე ზეწოლას ან რომელიმე მიაყენა მას შეურაცხყოფა, შესაბამისად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს სუბიექტურს უწოდებს. რაც შეეხება მწვანე სკოლას სანქციები დაუწესა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა, რადგან თქვა, რომ მწვანე სკოლამ დაარღვია კანონი პირადი პერსონალური მონაცემების შესახებ და ასევე მიმართა განათლების სამინისტროს იმისთვის, რომ შეისწავლონ სკოლაში არსებული ვითარება ვიდეო თვალთვალთან დაკავშირებით. კანონით გათვალისწინებული, როგორც აღმოჩნდა იყო, რომ ჩვენ პოლიციელებისთვის არ უნდა გადაგვეცა ჩანაწერები, რის გამოც დავჯარიმდით, ასე ვთქვათ, გაგებით ვთებით ამ საკითხს. უბრალოდ აღნიშნავთ, რომ ყველა ის ქმედება, რომელიც იმ დღეს სკოლაში წარმოებდა, ეს იყო პოლიციის მოთხოვნით და პოლიციის მეთვალყურეობით. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი სახის შემოწმებისთვის, თუ რაიმე არ არის კანონთან შესაბამისობაში, მზად ვართ გამოვასწოროთ. როგორც გითხარით, ჩვენი ინფორმაციით, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გენინსპექციას განსახილველად გადასცა სწორედ რევაზ მამასახლისის, ერთ-ერთი პოლიციელი არის რევაზ მამასახლისის საქმე, რომელმაც თავისი თვითონ შეიჩერა უფლებამოსილება მაშინ, როდესაც ეს ტრაგედია მოხდა და ჩვენი ინფორმაციით საერთოდ წავიდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. ჩვენ რა თქმა უნდა მამასახლისის ადვოკატს მთელი დღის განმავლობაში ვურეკავთ, თუმცა ვახტანგ კუჟინაძე ჩვენ ზარებს არ პასუხობს, რაც შეეხება ამ საქმეს. ამ საქმეზე მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დაკავებული არის გამომძიებელი მარიანა ჩოლოიანი იძულებით ჩვენების მიცემის მუხლით და 12 თებერვალს არის წინა სასამართლოს ხდომა ამ საქმეზე ჩანიშნული. კეთაციცკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 60%-იანი მხარდაჭერა ან სულად საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაზე ოცნებობს ქართული ოცნება, რას ემყარება ივანიშვილის ახალი არითმეტიკა და რისი თქმა უნდა მმართველ გუნდს მის მიერვე მოტყუებული საზოგადოებისთვის. ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანის ნაცვლად ოცნება ულტიმატუმებზე და მუქარაზე გადავიდა პროპორციული სისტემის დათმობას არაპირებს არც ოპოზიცია რამდენიმე წუთში. რას ნიშნავს მმართველი გუნდის ახალი რიტორიკა და როგორ გაგრძელდება ჩიხში შესული მოლაპარაკებები ოპოზიციასთან. არიან თუ არა ინფექციურში მოთავსებული ახალი პაციენტები, კორონავირუსით ინფიცირებულები. ამ დროისთვის მათი ანალიზები ლუგარის ლაბორატორიაშია გადაგზავნილი. ორივე მათგანი ჩინეთის მოქალაქეა და ორივე გარკვეული პერიოდის წინ თავის სამშობლოში მოგზაურობდა. როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, ამ ეტაპზე გამორიცხულია ყველა სხვა ვირუსული ინფექცია, გარდა კორონავირუსისა, არის თუ არა ეს სასიკვდილო ვირუსის პირველი შემთხვევა ქვეყანაში. კითხვას პასუხი უკვე ლუგარის ლაბორატორიამ უნდა გასცეს საღამომდე. გიგლა თუმანიშვილი განაგრძობს ახლა ამ თემაზე საუბარს. გიგლა, როგორია ამ პაციენტების მდგომარეობა და როდის ჩამოვიდნენ ისინი საქართველოში? ამ ეტაპისთვის ორივე პაციენტის მდგომარეობა, რომელიც ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში არიან მოთავსებული, არის დამაკმაყოფილებელი. ერთ-ერთ მათგანს საერთოდ დაეწია სიცხე, თუმცა მეორეს რჩება დაახლოებით 37.5 ტემპერატურა. სწორედ ამის გამო ვარაუდობენ, რომ შესაძლოა გარკვეული რისკი არსებობდეს იმისა, რომ იყოს კორონავირუსი, თუმცა ექიმები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ამის თქმა დადასტურებლად არის შეუძლებელი. დაახლოებით დღეს 8:30-ისთვის გახდება ლუგარის ლაბორატორიის საბოლოო პასუხი ცნობილი და ექიმები უკვე გაასაჯაროებენ ინფორმაციას. რაც შეეხება მათი საქართველოში ჩამოსვლის თარიღს, რამდენიმე კვირის წინ ჩამოვიდნენ ისინი, დაახლოებით 29 იანვარს ჩამოვიდნენ საქართველოში და ისინი მუშაობდნენ ახმეტის რაიონში, ჰესის მშენებლობაზე. იქ შეიქმნენ შეუძლოდ ორივე პაციენტი, 30 წლამდე მამაკაცები არიან და სწორედ ამის შემდეგ უკვე რაც გაჩნდა ეჭვი, სიმპტომებიდან გამომდინარე გადმოიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში, მათ უკვე utარდებათ საფუძვლიანი კვლევა. ორი პაციენტი დაგვემატა.
ორი ჩინელი, რომლებიც მუშაობენ ახმეტის რაიონთან ჰესის მშენებლობაზე არიან იქ მომუშავეები. ერთი მათგანი 23 წლის მამაკაცი ჩამოვიდა 4 თებერვალს დუბაის რეისით. შემოსვლისას მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი იყო, ტემპერატურა არ ჰქონდა. მხოლოდ 6 თებერვალს, ანუ გუშინ, აღინიშნა ტემპერატურის მატება და ტემპერატურასთან ერთად ჰქონდა ხველა. მეორე პაციენტიც მუშაობს, როგორც გითხარით, ორივე არიან იმ ჰესზე მომუშავე პირები. ეს შემოვიდა საქართველოში 29 იანვარს, რეისი იყო დოჰადან ჩამოვიდა. შემოსვლისას მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი იყო 6 თებერვლამდე. ანუ გუშინ მასაც აღინიშნა მხოლოდ ტემპერატურის მომატება და ისიც 37 და 3 გრადუსი მეტი არა. ისიც გადმოყვანილ იქნა. დილიდან ინფექციურ საავადმყოფოში სულ 4 ჩინეთის მოქალაქე იყო მოთავსებული, აქედან ერთი უკვე გაწერეს სახლზე, რადგან მასთან ბოლომდე გამოირიცხა კორონავირუსი, რაც შეეხება მეორე პაციენტს, მასთანაც გამოირიცხა ცხადია კორონავირუსი, თუმცა მას დაუდგინდა B ტიპის ვირუსი და გადაიყვანეს სხვა განყოფილებაში, ის აღარ არის ბოქსირებულ განყოფილებაში, თუმცა რჩება ინფექციურ საავადმყოფოში. რაც შეეხება კიდევ 2 პაციენტს, რომელზეც მიმდინარეობს კვლევა, საბოლოოდ დამტკიცდეს, არის თუ არა მათთან კორონავირუსი, ისინი რჩებიან ბოქსირებულ განყოფილებაში და დღეს საღამოს დაახლოებით 8 ნახევრისთვის გახდება საბოლოო პასუხი ცნობილი, არიან თუ არა კორონავირუსით ინფექცირებულები. ეს გიგლა თუმანიშვილი იყო. გამთენისას ინფექციურ საავადმყოფოში ჩინეთის 2 მოქალაქე შეიყვანეს, ისინი ერთ-ერთ სამშენებლო ობიექტზე მუშაობდნენ და საქართველოში სამშობლოდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ. კარანტინში იყო მოთავსებული ჩინეთის კიდევ 2 მოქალაქე, თუმცა იმ შემთხვევაში კორონავირუსი ლაბორატორიულად გამოირიცხა ლუგარის ლაბორატორიამ დაადასტურა, რომ ეს იყო B ტიპის ვირუსი, შესაბამისად მათი მკურნალობა უკვე განსხვავებული რეჟიმით გაგრძელდება. პაციენტები არიან შუაღამეს შესული, დიახ, 2 პაციენტი, რომელზეც დღეს მიმდინარეობს კლინიკური დაკვირვება და შესაბამისად ჩვენი ეპიდემიოლოგიური ჯგუფი არის იქ, რომელიც სწავლობს მათ ეპიდემიოლოგიურად, ანუ როდის ჩამოვიდნენ, რა გზა გამოიარეს, სად მუშაობენ, დასაქმებული არიან ერთ-ერთ დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტზე საქართველოში და მათზე ახლა სწორედ იღება სინჯები და დაიდგმება დაახლოებით იცით, რომ ამ მოლეკულურ რეაქციას, რასაც ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებულ PCR ტექნოლოგიაზე დამყარებულ რეაქციას, ჭირდება დაახლოებით 4-დან 5 საათამდე. ხანდახან ჭირდება გადადგმაც მე. ამიტომ დღის ბოლოს იქნება პასუხი. დღეს როდესაც ვკითხეთ ინფექციური საავადმყოფოს ექიმს, ეს ინფორმაცია დამალა მარინა ეზობრაია. არავის არაფერი არ დაუმალავს. არ უთქვამს, რომ ახალი პაციენტები იყვნენ შეყვანილი. არავის არაფერი არ დაუმალავს, ინფექციურ საავადმყოფოში შედის ძალიან ბევრი ავადმყოფი. და მათ შორის ამ ტიპის ავადმყოფები. ამიტომ ყოველწუთიერი ინფორმაცია არ იკვლევა. ჩინელი ექიმი ლი ვენლიანი, რომელმაც მომაკვდინებელი ვირუსის შესახებ საზოგადოებას და მსოფლიოს ინფორმაცია პირველმა მიაწოდა, ამავე ინფექციით თავად გარდაიცვალა. კორონავირუსის შესახებ მოსახლეობა მან ვიდეო მიმართვით გააფრთხილა, რის შემდეგაც ის პოლიციაში დაიბარეს და დეზინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულეს. სავარაუდოდ ექიმი პაციენტისგან დაინფიცირდა. ჩინეთში კორონავირუსით გარდაცვლთა რაოდენობამ კი 638-ს მიაღწია, ინფიცირებულია 32,000-მდე ადამიანი. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ იაპონიის სანაპიროებთან გაჩერებულ საკრუიზო ლაინერზე კორონავირუსის 61 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. კარანტინის გამო მგზავრებს ხომალდის დატოვების უფლებას არ აძლევენ. ბიზნესმენი ავთანდილ წერეთელი ამ დრომდე კლინიკაში რჩება, მისი მდგომარეობა გუშინდელთან შედარებით სტაბილურია. სამედიცინო დაწესებულებაში წერეთელი გვიან ღამით გულის სტენოკარდიული შეტევით მოათავსეს და ის უგონოდ იყო. ოჯახი ამბობს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება პირდაპირ კავშირშია წერეთლის წინააღმდეგ აღძრულ სისხლის სამართლის საქმესთან, სადაც ტევეპირველის დამფუძნებელს ფულის გათეთრებას ედავებიან. იმავე საქმეზე ბრალდებულები არიან მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. ოჯახის თქმით, ხელისუფლებამ ბიზნესმენს ყოველგვარი აპელაციის გარეშე და თეთრი ძაფით შეკერილი საქმით სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. ჩემ ოჯახს ცხოვრებაშივე გამოუტანეს სიკვდილის განაჩენი. შინ გადავრჩით, მაგრამ ბრძოლა გრძელდება უკეთესი ქვეყნისთვის და უკეთესი საქართველოს. ეს მარტო ჩემი ოჯახის ბრძოლა არ არის, ეს მთელი საქართველოს ბრძოლა, უკეთესი
მომავლისთვის. პირადად ამ ტელევიზიისთვის ადამიანის ცხოვრები და ჯანმრთელობით მევაჭრებიან პირდაპირ მე ხო რა თქმა უნდა აბარისთვის უნდა ხდებოდა 70 წლის კაცის ასეთ მდგომარეობაში ჩაგდება. ჩვენი ტელევიზიის დამფუძნებლის მამას აი ასეთი რეჟიმით, ასეთ ფორსირებულ რეჟიმში რომ სასამართლოებში დაატარებენ, ეს მხოლოდ და მხოლოდ უკავშირდება იმას, რომ არსებობს TV პირველი. ხომ არავის დაგავიწყდათ ცნობილი ფრაზა გადავიდეს TV პირველი, TV იმედის ტრენდზე. აქედან უკვე ყველაფრის პასუხი გვაქვს ჩვენ მიღებული. არ გადავა TV პირველი, TV იმედის ტრენდზე. ბატონი ავთანდილ-წერეთლის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის სტაბილური, თუმცა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებები ანალიზებში. ვაგრძელებთ როგორც გამოკვლევებს, ასევე მიმდინარეობს შესაბამისი მკურნალობა. უახლოეს დღეებში მისი კლინიკიდან გაწერა არ იგეგმება. ბატონი ავთოწერეთელი არის საერთოდ ჩვენი კლინიკის პაციენტი. ანუ მას კორონაროგრაფია რამოდენიმე თვის წინაც ჩაუტარდა ჩვენ კლინიკაში და შედარება რომ გაკეთდა ცვლილებები არის და ვაგრძელებთ კვლევას. ქართული ოცნების ახალი ოცნება 60%-იანი მხარდაჭერა ან სულაც საკონსტიტუციო უმრავლესობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ივანიშვილის გუნდის ახალი არითმეტიკა ჯერჯერობით მხოლოდ ოცნების ლიდერების ოპტიმიზმს ემყარება. ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანის ნაცვლად კი ივანიშვილის თანამოაზრეები ოპოზიციას და საზოგადოებას ultimatums უყენებენ და ამბობენ, რომ დათანხმდებიან მხოლოდ მაჟორიტარების მანდატების 50-მდე შემცირებას. ოპოზიცია კი მიცემული პირობის შესრულებას ითხოვს და ამბობს, რომ პროპორციული სისტემა უპირობო მოთხოვნა. ნინო სამყურაშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს. ნინო, რატომ არ თანხმდება ოპოზიცია მართველი გუნდის ამ შეთავაზებას? დიახ, ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ აუცილებელი არის, რომ კრიზისი განიმუხტოს ქვეყანაში და ახლა აუცილებელია მათი თქმით შეთანხმება და კონსენსუსი უნდა იყოს მიღწეული ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, მაგრამ ის რომ შეთანხმება იყოს მათი თქმით მიღწეული, ამაზე პასუხისმგებლობა სწორედ ქართულ ოცნებას ეკისრება. 150-ზე ვარიანტი არის მათთვის მიუღებელი, თქოს რომ პირველივე დღეს, როდესაც ეს ქართული ოცნების მხრიდან იყო წარდგენილი, მათ უარი თქვეს და ეს იციან ასევე ქვეყნის საერთაშორისო პარტნიორებმა და პირველ რიგში იცის ამომრჩეველმა. რა კონსენსუსზე შეიძლება წავიდეს ოპოზიცია და რა დათმობაზე შეიძლება წავიდეს ხელისუფლება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ თავად ამისთვის მზად არიან, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს დათმობა არ იქნება 150-ის ნაწილთან მიმართებაში. ისინი ამბობენ, რომ სწორედ პროპორციული სისტემით ითხოვდა ხალხი არჩევნების ჩატარებას და ეს ისე უნდა მოხდეს და ისე უნდა ჩატარდეს 2020 წელს არჩევნები, რომ ეს ელემენტი ყველაზე მეტად იყოს გაზრდილი საარჩევნო სისტემის დროს. ან გადადგამს ქართული ოცნება კომპრომისებისკენ ნაბიჯებს და ის ასე ჯიუტად და ესე უპასუხისმგებლად კი არის საუბრობს, ეხლა როგორც საუბრობენ ცალკეული წარმომადგენლები. იტყვის პირდაპირ, რომ ის მზად არის ისეთ შემოთავაზებაზე დათანხმდეს, რაც ამ დიალოგის დროს შეიძლება დაისვას როგორც გამოსავალი და ჩვენი მხრიდან ეს გამოსავალი არის შეთავაზებული. ან ამ ნაბიჯებს გადადგამს, ან ეს იქნება კიდევ უფრო ჩიხური ვითარება, რაც უფრო დაამძიმებს ამ წინასაარჩევნო გარემოს. ის განცხადებები, რომლებიც გაკეთდა ოდირის დასკვნაში, ევროსაბჭოს დასკვნაში, ევროპარლამენტარების განცხადებებში, კონგრესისა და სენატების განცხადებებში ნიშნავს, რომ კონსენსუსი უნდა იქნეს მიღწეული და პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, მთავარი ამ კონსენსუსის მიღწევისა ყოველთვის არის ხელისუფლებაზე, მით უფრო მაშინ როდესაც მსოფლიო დონის ტყუილი გაახმოვანა ქართულმა ოცნებამ და ამხელა აფიორაზე წავიდა. ასე რომ ჩვენ მზად ვართ გარკვეულ კომპრომისებზე, მაგრამ არა იმ კომპრომისზე, რასაც 150 ჰქვია, რომელიც არს სისტემისას არ ცვლის. კომპრომისი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ იმისა, რომ მაქსიმალურად იყოს მიახლოებული პროპორციულობასთან ის მოდელი, რომელზეც ჩვენ შევთანხმდებით. საპარლამენტო უმრავლესობა დღეს კონსენსუსზე არ საუბრობდა. უმრავლესობის წევრები ძირითადად თავიანთ განცხადებებში აქცენტს აკეთებდნენ იმაზე, რომ შესაძლოა საკონსტიტუციო უმრავლესობით მოვიდნენ და ნაწილი ამბობდა იმას, რომ ქართული ოცნება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგად მიიღებს იმას, რომ მას ექნება საპარლამენტო უმრავლესობა. დღეს მათი მხრიდან ულტიმატუმი კიდევ ერთხელ გაისმა, ამბობენ იმას, რომ ურჩევნია ოპოზიციას, რომ დათანხმდეს 150-ზე ვარიანტს თუ არა და არჩევნები ჩატარდება იმ სისტემით, რომელიც ახლა ქვეყანაშია. 54.4 ესე რამდენ უნდა გავიდეს ეს ვიხუმრე, რა თქმა უნდა, მე ზუსტად არ ვიცი.
მაგრამ ეხლა ესე რომ დაждდეს, ალბათ მე სახუმაროც აღარ იქნება, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ჭყალებს და ნამდვილად ხუმრობით. მე პირადად თუ ჩემ პირად განწყობას ამიტომ გამეღიმა და ამიტომ ვიხუმრე ამ თემაზე, თუ პირადად ჩემ განწყობას მეკითხებით, მე მაქვს მოლოდინი 50-დან 60%-მდე, ეს არის რეალური მონაცემების შედეგები და კიდევ ერთხელ მონაცემები და შედეგები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ოპოზიცია, როდესაც ამბობს, რომ ქართული ოცნების მოლოდინი არასწორია, ამას თავადვე ეწინააღმდეგება, როცა იმავე წუთს მეორე წინადადებაში ამბობს, რომ მაჟორიტარული სისტემა არის მათი უდავო უპირატესობა. ოპოზიციას უნდა მეტი გონიერება ეყოს და თუ ისინი არ წავლენ ამ კომპრომისზე, გულისხმობ 150-ზე, ისინი ნამდვილად დატოვებენ თეორიულ შანსს იმისა, რომ მართველი გუნდი ქართული ოცნება მოვიდეს საკონსტიტუციო უმრავლესობით. ამის საუკეთესო პირობა არის 77-73-ზე. ამიტომ სწორედ ბალანსი რომ იქნას დაცული, რაც ძირითადი აქცენტია ეუთოოდირის დასკვნაში და ამას ნაკლებ ყურადღებას აქცევს სამწუხაროდ ერთი თუ მეორე მხარე. აი ეს იქნება გარანტი იმისა, რომ არათუ საკონსტიტუციო უმრავლესობა იყოს, არამედ იყოს უმრავლესობა, რომელსაც არ ექნება საკონსტიტუციო რაოდენობა, უმრავლესობა, მაგრამ მას ექნება უმრავლესობა, რომლის რისი გარანტიც იქნება უბრალოდ რაც შექმნის გარანტს სტაბილური მთავრობის ჩამოყალიბების. დიპლომატიური კორპუსის მხრიდანაც გაკეთდა დღეს განცხადებები, ელჩები, რომლების შუამავლობითაც იმართება ის მოლაპარაკება ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, ამბობენ, რომ მათ აქვთ მოლოდინი, რომ კონკრეტული შედეგი ექნება აი ამ შეხვედრებს და რომ ოპოზიციას და ხელისუფლებას შეუძლიათ, რომ მიაღწიონ გარკვეულ შეთანხმებებს, რაც შეეხება არასამთავრობოებს, არასამთავრობოები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ მან გამოიჩინოს პოლიტიკური ნება და შეასრულოს დანაპირები. დანაპირები არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და დღეს არასამთავრობოების თქმით არსებობს დროში მოსწრებადი შანსი იმისა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები განხორციელდეს იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება კონკრეტულ ნაბიჯებს უკვე მომავალი კვირიდან გადადგავს და საკონსტიტუციო ცვლილებებს პარლამენტში დააინიცირებს. ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს არჩევანს და მიზნებს, რომ შექმნას პროდასავლური და ევროპული თანამედროვე სტანდარტები, რაც ასევე გულისხმობს პოლიტიკურ ძალებს შორის გამართულ საერთო დიალოგს. ჩვენ ამას ვუწყობთ ხელს. პოლიტიკურ ძალებს შეუძლიათ მიაღწიონ შეთანხმებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებაზე. არ მინდა რაიმე სპეციფიური განცხადება გავაკეთო იმ შიდა მოლაპარაკებებზე, რომელიც ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მიმდინარეობს. პოლიტიკურ პარტიებს აქვთ საუკეთესო შესაძლებლობა მიაღწიონ შეთანხმებას იმისთვის, რომ წლის ბოლოს ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. ყველა პროცედურისთვის საკმარისი არის მაქსიმუმ 2 თვე. შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ კი პოლიტიკური ნება იარსებებს და ქართული ოცნება გადაწყვეტს, რომ ქვეყანა გამოიყვანოს კრიზისიდან, ამის გაკეთება არის შესაძლებელი. მე მგონია, რომ ჯერ იმის გამო, რომ შანსი გვაქვს, მნიშვნელოვანია, რომ ყველა ძალის კონსოლიდაცია მოვახდინოთ ამ მიმართულებით, რადგანაც ეს არის საუკეთესო გამოსავალი იმისთვის, რომ ქვეყანა გამოვიდეს კრიზისიდან. ამას ემატება ისიც, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ჩვენს მთავრობას თხოვენ ხალხისთვის მიცემული პირობის შესრულებას და ხალხისთვის მიცემული პირობის შესრულება, რა თქმა უნდა, არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. დროის თვალსაზრისით ეს ჯერ კიდევ მოსწრებადია, თუ ამ საკითხზე მმართველი პარტია მაგალითად ორშაბათს მომავალ კვირაში დააინიცირებს პროექტს, იქნება ერთთვიანი საერთო სახალხო განხილვები შემდეგში და ამის შემდეგ უკვე პროცესი გადაინაცვლებს საქართველოს პარლამენტში. ბუნებრივია, თუ პოლიტიკური კონსენსუსი იქნება ამ საკითხის შესახებ, რა თქმა უნდა, ოპოზიციური პარტიები ბუნებრივია, რომ ხარს დაუჭერენ, განსხვავებით მმართველი პარტიისგან, ვისგანაც ეს ინიციატივა უნდა მოდიოდეს ამ შემთხვევაში. თუ პროცესი დაიწყება, ასეთ შემთხვევაში ეს მოსწრებადია, მაგრამ მოლოდინი იმისი, რომ ეს იქნება, ცხადი ამისი არავის არ გააჩნია. ახლა უკვე ყველა არის მეხუთე რაუნდის მოლოდინში, რომელიც სავარაუდოდ რამდენიმე დღეში უნდა გაიმართოს და სწორედ იქ გაირკვევა რა პოლიტიკური ნება ექნება ქართულ ოცნებას, დათანხმდება თუ არა ის ოპოზიციის მოთხოვნას, რომ ქვეყანაში არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით, თუ პროპორციული სისტემით არ იქნება ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის მიხედვით. ეს ნინო სამყურაშვილი იყო. როდის გაიმართება დაანონსებული მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი, ჯერჯერობით დაუდგენელია. ქართული ოცნება ამბობს, რომ მზადაა მაჟორიტარების რაოდენობა პარლამენტში 50-მდე შეამციროს და ამბობს, რომ ოპოზიციისთვის სხვა არაფრის შეთავაზება არ შეუძლია. ხელისუფლების ოპონენტები კი აცხადებენ, რომ პროპორციულ სისტემაზე უარის თქმა არც კი განიხილება და ივანიშვილისგან მიცემული სიტყვის შესრულებას მოითხოვენ.
უმცირესობით ხმებით 10-დან 3 ხმით ან ნაკლებით უმრავლესობა მოიპოვოს ნებისმიერმა ძალამ ან საკონსტიტუციო უმრავლესობა კონდეს ნახევრით ჩვენ ოპოზიციამ უარი უთხარით შეხვედრაზე იქვე კაფიო და საბოლოო მერე გარეთ და 1000-ჯერ ასე რომ ესეც რაღაცა ისტერიკის ნიშანია რომ იმეორებენ რომ აი ამაზე უნდა იფიქრონ და ბატონო თავაკვაძე იქამდე ზალკალიანი იყვნენ ვაშინგტონში შეერთებულ შტატებში და იქ უხვად გასცეს დაპირებები რომ პროგრესი იქნება და დავაგებდა არ ვიცი რას გულისხმობდნენ თუ ამას გულისხმობდნენ კიდევ ერთხელ უთქვიათ სიცრუე საქართველოს მეგობრებისთვის და რა თქმა უნდა პირველ რიგში ქართული საზოგადოებისთვის თავაკვანძემაც იცის ამერიკელებმაც და ევროპელებმაც რომ ის ვერსია რაც შემოგთავაზა თავაკვაძემ და ოცნებამ არის მიუღებელი აქ არის არა მხოლოდ 100 და 50 არამედ ის რომ პროპორციულ არჩევნებზე საერთოდ უარი ითქვა 3 დღემშიოთ ამასთანავე 150 მიუღებელია პროპორციულ არჩევნებზე უარის თქვა მიუღებელია თუმცა შესაძლოა აღმოჩნდეს მისაღები სხვა ბალანსი პროპორციულ და მაჟორიტარულ მანდატებს შორის რომელიც სისტემას მაქსიმალურად მიიყვანდა პროპორციულ შედეგამდე ქართული ოცნება შეიძლება უმრავლესობით ან კონსტიტუციური უმრავლესობით მოვიდეს ხელისუფლებაში მხოლოდ და მხოლოდ იმაზე უარესი გაყალბების შედეგად რომელიც იყო 2018 წელს თუ ამ იდიოტიზმზე წავლენ და თუ თავის მტრები არიან აი გავრილოვის ღამე მონაგონი იქნება იმას გადაეყრებიან და ეხლა რო არ დაიწყონ გამოძიება და დაგვემუქრენო და ისაო თითი რო არ გაანძრიოს ოპოზიციამ საერთოდ ხვალ რო შევწყვიტოთ ყველანაირი ბრძოლა და მუშაობა ქვეყნიდან რო წავიდეთ საქართველოს მოქალაქე აღარ მოითმენს იმიტომ რომ ერთდროულად ადამიანის უფლებების დარღვევა არჩევანის უფლების წართმევა და ეკონომიკური გაუბედურება შიმშილთან ერთად არც ერთ ქვეყნის მოქალაქეს არ მოუთმენია ჯერ კახაკალაძე ქართული ოცნების ლიდერებიდან დღეს პირველი იყო, რომელმაც არ გამორიცხა, რომ 2020 წლის არჩევნებზე მისმა პარტიამ ისევ საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღოს. ქართული პარტიის გენერალური მდივანი დამაჯერებელ გამარჯვებას აქედანვე წინასწარ მიყვარავს. ერთადერთი პოლიტიკური პარტია, ვისაც აქვს რეალურად გამარჯვების შანსი და მოიპოვოს მყარი უმრავლესობა პარლამენტში, ეს არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. შეიძლება საკონსტიტუციო უმრავლესობაც კი. საზოგადოებაში არის ძალიან დიდი მხარდაჭერა, შეთავაზება, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა გაკეთებული, ეს არის კომპრომისული ვარიანტი 150-ზე, როგორც ახლა ვისაუბრე. თუ ისინი არ დათანხმდებიან ჩვენ შეთავაზებას, რა თქმა უნდა, არჩევნები ჩატარდება შერეული არსებული სისტემით, რომელიც არის კონსტიტუციური, რომელიც არის დემოკრატიული. წერილების ომის შემდეგ პირველი პირისპირ შეხვედრა არჩილ თალაკვაძე ვაშინგტონში ჩავიდა და სენატისა და კონგრესის წარმომადგენლებს შეხვდა, რომლებიც ბოლო 1 თვეა საქართველოს მთავრობას უკიდურესად მწვავე და კრიტიკულ წერილებს წერდნენ. პირველი შეხვედრა სპიკერმა სენატორ რობინ ვიკერთან, ჯო ვილსონთან და კონგრესმენ ადამ კიზინგერთან გამართა. სტრატეგიული პარტნიორები პოზიციას არ იცვლიან და პროპორციული სისტემის ჩაგდების შემდეგ ქვეყანაში არსებული კრიზისიდან გამოსავლად ისევ პოლიტიკურ დიალოგს ასახელებენ. დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ვფიქრობ, არის თავდადების დრო, რომ გაგრძელდეს მუშაობა იმის უზრუნველსაყოფად, რომ საქართველოში დემოკრატიამ იმუშაოს ისე, როგორც ამდენი ხანი მუშაობდა. საქართველო რომ არ გვაინტერესებდეს, მას რომ არ ვხედავდეთ, როგორც ჩვენი მომავლისთვის მნიშვნელოვან ქვეყანას, საქართველოთი არ დავინტერესდებოდით, მაგრამ ჩვენ დაინტერესებული ვართ. ვფიქრობ, დიალოგის გაგრძელება ნებისმიერი მიმდინარე კრიზისის გადასაჭრელად მნიშვნელოვანია. ჩვენ ვრჩებით ამის ერთგული, ჩვენ ვრჩებით ქართველი ხალხის და გამოსავლის ძიების ერთგული. ძალიან კარგი საუბარი მქონდა ყველა შეშფოთებაზე, ჩვენს ყველა საერთო ინტერესზე. ვიმედოვნებ, ზოგადად გამოსავალს ძალიან მალე მივიღებთ. ჩვენ მთავრობასთან უფრო მეტად ვურთიერთობთ ვიდრე ვინმე სხვასთან. როდესაც ვხედავთ შეშფოთების მიზეზს, ჩვენ გამოვხატავთ ამას შეშფოთებით, მაგრამ ამ შეშფოთების გამოხატვა არ უნდა იყოს აღქმული როგორც იმედგაცრუება ან სიბრაზე. კონგრესმენებს ჩვენგან სჭირდებათ პასუხები მეტი ინფორმაცია და ჩვენ ამ პასუხებით ვართ აქ ჩამოსული. ჩვენი მიზანი არის, რომ დროულად დავხუროთ ის საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ რჩება დისკუსიის საგნად პოლიტიკური დიალოგის ფარგლებში და დროულად დავიწყოთ არჩევნებისთვის მომზადება. ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა და აუცილებლად შევასრულებთ ამ პასუხისგებლობას, რომ არჩევნები საქართველოში ჩატარდება დემოკრატიულად, გამჭვირვალედ, მიუხედავად იმისა, თუ რა შეთანხმება შედგება არჩევნების მოდელთან დაკავშირებით ჩვენსა და ოპოზიციას შორის. წერილები ჩვენთვის არის ჩვენი მხრიდან მიღებული როგორც მეგობრების მოსაზრება, ამიტომ ჩამოვედით აქ, რომ პირდაპირ უშუალო საუბარი შედგეს.
ხმაურის ფონზე მიმდინარეობს გამოსახლება ქობულეთში, აღმაშენებლის ქუჩაზე. ცეცხლაძეების 6 თვლიანი ოჯახის საცხოვრებელ სახლთან დილიდან პოლიცია და აღსრულების სამსახურია მობილიზებული. ოჯახის წევრები წინააღმდეგობის უწევენ, თუმცა შენობიდან უკვე გამოიტანეს ავეჯი და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთები სამართალდამცველებმა. ადგილზე მობილიზებულია სასწრაფო დახმარების ბრიგადაც. ოჯახის ერთ-ერთი წევრის 80 წლის მოხუცებული ქალბატონის საავადმყოფოში გადაყვანაც კი საჭირო გახდა. ოჯახის ახლობლები გამოსახლების შეჩერებას ითხოვენ, აცხადებენ, რომ მევახშე მოლაპარაკებებზე არ მიდის. ოჯახის წევრებმა და მათმა ნათესავებმა პროტესტის ნიშნად რამდენიმე წუთით დღეს აღმაშენებლის ქუჩაც კი გადაკეტეს. არხების დროს კარგად ხოშ შეგფრინდით, კომუნიკაციებს რო გავიგიცნობდით, მდგომარეობას ხოხა მოყავით თანხა 3 მილიონი ერმა დაიყო კომუნიკაციიდან. სად არის თქვენი დაპირება? ხალხს მიხედეთ, ცუდად დაგიდგებათ ეს ყველაფერი აუცილებლად. დაიმახსოვრეთ დღევანდელი დღე 7 თებერვალი 2020 წლის აღმავლობა კი არა, დაღმავლობა იქნება დასასრული დღევანდელი ხელისუფლების. ვიღაცა მოგვეხმართ, ვიღაცა მოვეშველეთ ამ ოჯახს. ერთი ქართული ოჯახი ღია ცის ქვეშ უნდა გამოყარონ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ვითხოვ 140,000 დოლარს. ჩვენ გქონდა მთავრობის იმედი, ბანკებზე ვიყავთ დაყრდნობილი, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა ამჟამად და კიდე იმედი გვაქვს მთავრობის და ჩვენ გქონდა იმის იმედი, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაგვპირდა გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხი. რის იმედიც გვაქვს ყველა ასე ვიქნებით. დღეს თუ მაგული წავიდა, დღეს 1000 ოჯახი გაყვება. ყველას გვაქვს გამოტანილი და გაკეთებული. მე ეს სახლი გავაკეთე. ამან კიდე იქ რემონტი გააკეთა, რომ ხალხი ითხოვს კომფორტს. უნდა იყოს ისე, რომ შემოვიდეს დამსვენებელი. რა მოყვა ამ ამბავს. ვერ გადაიხადა. ვერ გაიცა ჯერჯერობით დანაპირები არ შესრულდა. არც ერთ ქობულეთელს არ აგვიღია. გრძელვადიანი და დაბალპროცენტიანი. რეპორტიორების საზღვრებს გარეშე შეშფოთებულია საქართველოში მედიაზე პოლიტიკური ზეწოლის ფაქტებით, ასევე სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის გამო. განხილულია რამდენიმე კონკრეტული მაგალითი. კერძოდ საკადრო ცვლილებები აჭარის ტელევიზიაში, ასევე მთავარი არხისა და ტელე-პირველის დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა. ანგარიში წერია, რომ საქართველოს მთავრობა ქართული ტელეარხების მიმართ პოლიტიკურად მიკერძოებულ ზომებს ატარებს და ამის მაგალითად მოჰყავს გადასახადების გადახდა. მთავრობა ტელეკომპანია რუსთავი-2-სა და იმედისთვის 15 მილიონი ევროს ოდენობის გადასახადის გადავადებას დათანხმდა, მაშინ როცა კრიტიკულ მედიასთან მიმართებაში მსგავსი არაფერი გამოუყენებია, წერია ანგარიში. ორგანიზაცია რუსთავი-2-ში განხორციელებულ ცვლილებებსაც ეხმაურება და ამბობს, რომ ერთ დროს ყველაზე პოპულარული და ოპოზიციური ტელეარხი ახალი ხელმძღვანელობის პირობებში მთავრობის რუპორად იქცა. ზუგდიდის ბოტანიკური ბაღი დატბორილია. რეაბილიტაციისთვის დახარჯული 12 მილიონი ლარის მიუხედავად დადიანების სასახლის ეზოში წყალი დგას და იქ გავლა ხშირ შემთხვევაში შეუძლებელიც კი. არადა სულ რამდენიმე დღეში განახლებული ბაღის პომპეზური გახსნა იგეგმებოდა. ოპოზიცია კორუფციაზე და დანაშაულებრივ სქემაზე საუბრობს. ხარვეზებს მერიაც აღიარებს, სადაც ახლა დამატებით სასახლეებს ეძებენ და ფიქრობენ, რა უშველონ დადიანების სახლის ეზოში გააჩენილ გუბეებს. ბაღის რეაბილიტაციას მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებდა, რომელმაც თავის მხრივ სამუშაოები კომპანია ჯავას დაუკვეთა. ჩვენ ხედავთ ახლა, რომ აქ არის ძალიან ბევრი ხარვეზები, დატბორილი არის მთლიანი ტერიტორია, თითქმის სადაც ნარგავებია, აბსოლუტურად არ არის დაცული ის ნორმები, რა ნორმებიც უნდა და იქნეს დაცული, მაგრამ საქმე რაშია, იცით? აი ცენტრალური ხელისუფლება მთლიანად როგორც ყველგან აქაც ძირითადად დაკავებული არის დროულად გაუფორმოს ხელშეკრულება მათთვის სასურველ კომპანიას და დროულად მიიღოს სარგებელი ამ კორუფციული გარიგებისაგან. არანაირი ხარვეზი არა დედასწავლა. იდეალურადაა ყველაფერი გაკეთებული. ეს გენოცედი ტერიტორია არის 26 გექტარი. ძალიან ტერიტორიაზე არ დრენაჟი ვერ გაკეთდება. ფიზიკურად თქვენ წარმოდგენა არ გაქვს. აქ დრენაჟი გააკეთო, ეს ხეები სუდად დგება. საერთოდ წყალი არ ექნება ხეეს. არანაირი გუბები არ არის, ეს გენოზესაც ჩაოლები მოვლენა. ყველაფერი ხარისხიანი არის გაკეთებული, კიდევ ერთხელ გიმეორებთ ხანძლივი წვიმების გამო კონკრეტულ რამოდენიმე ლოკაციაზე დადგა წყალი. ახლა მუშაობთ ამ კონკრეტული საკითხის მოსაგვარებლად. რამდენი მილიონი დაждდა ბოტანიკური ბაღის რემონტი და ეკონომიკა? ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია დაახლოებით 11 მილიონი.
თბილისში მრავალსართულიან კორპუსში გაჩენილ ხანძარს ერთი შუახნის ქალბატონი ემსხვერპლა. შემთხვევა ქავთარაძის ქუჩაზე გვიან ღამით მოხდა. ძლიერი დაკვამლიანების გამო საჭირო გახდა შენობის ევაკუაცია და მიმდებარე ბინების დაცლა. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები და სახანძრო სამაშველო სამსახურები გვიანობამდე მუშაობდნენ. Плохо себя чувствовала. Болела после операции, болела. მარტო იყო ხანძრის დროს. Гамы титонико. Гамы титонико. Мы мгонили зажигалки, ту рогаться что-то она она искала сигарету, и этой зажигалкой, может быть, игралась и сожгла. 76 წლის იყო. კი. მარტო ცხოვრობდა? მარტო იყო. ქმარი მოუხდა და ხა თვითონ მარტო იყო. უხალ გვიან ღამით მოხდა შემთხვევა. არ ვიცი რომელზე იყო, არ ვიცი ალბათ 5:30-ზე. არ ვიცი არაფერი მიმდინარე საგოზი მოქმედება. ხანძრის გამოწვევის მიზეზი კი გითხრათ. მიმართეთ ექსპერტს. აი წინასწარი დათვალიერებით რა შედეგი დაიგო? არ ვიცი. პირველი დათვალიერების შედეგად რა? არაფრის თქმა არ შემიძლია ამ ეტაპზე. თბილისის სენაკი ლესელიძის საავტომობილო მაგისტრალზე ტრაილერი გადაბრუნდა. შემთხვევა გორთან ახლოს მოხდა. ცოტა ხნის წინ არსებული ინფორმაციით საგზაო შემთხვევის გამომწვევი მიზეზი ავტოსატრანსპორტო საშუალების გადაჭარბებული ზომა და წონა გახდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მძღოლი არ დაშავებულა. ისანში მოკლული ინდოეთის მოქალაქის ცხედარი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროშია. ოჯახის ამის შესახებ ოჯახისთვის ინფორმაცია არ მიუწოდებიათ. სადაო ტერიტორიის გამო კი დაწყებული კონფლიქტი მეზობლებს შორის საბოლოოდ სისხლიანი ანგარიშწორებით დასრულდა. მოკლულის მეუღლე ყვება, რომ მსხვერპლმა მეზობლების თავდასხმა საკუთარი ტელეფონით გადაიღო, თუმცა ეს ვიდეო ახლა პოლიციაშია. მოკლულის ოჯახი ამტკიცებს, რომ სისხლიან გარჩევას წინ უძღოდა არაერთი დაპირისპირება და მუქარა, თუმცა სამართალდამცველების მხრიდან რეაგირება არ მომხდარა. მკვლელობისთვის დაკავებული 60 წლის მამაკაცის ახლობლები კი ამტკიცებენ, რომ მას არ უსვია. მეზობლის მხრიდან მუქარა 1 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. არაერთხელ მივმართეთ პოლიციას, რომ აღეკვეთა მისი მხრიდან ეს ფაქტი, თუმცა მათ რეაგირება არც ერთხელ არ მოუხდენიათ. დღეს ქმარი მომიკლეს ყველას თანდასწრებით. ახლა ისიც კი არ ვიცით, სად ყავთ გადაყვანილი. 20, 30, 50 time. I don't remember. მას ჩვენი ტერიტორიის მისაკუთრება სურდა და სწორედ ეს იყო კონფლიქტის მიზეზი და საბოლოოდ ამ უბედურებისაც. პოლიციაში ყოველდღე ვრეკავდით. მივმართეთ მერიას, თუმცა უშედეგოდ. ეს რა ქვეყანაა, მაინც და მაინც ეს უბედურება უნდა მომხდარიყო? სანამ მკვლელი ესროდა, ჩემი სიძე ყველაფერს ტელეფონით იღებდა. პოლიციამ კი ტელეფონით ჩამოგვართვა. ვლადიმერ პლახოტნიუკის მაგალითი ძლიერი სიგნალია ბიძინა ივანიშვილისათვის. ამერიკელი ჟურნალისტი, ანალიტიკოსი და საერთაშორისო პოლიტიკის მიმოხილველი კესი მიჩელი ინტერნეტ გამოცემა World Politic Review-ში პოსტაბჭოთა ქვეყნებში გამეფებულ ოლიგარქიულ მმართველობაზე სტატიას აქვეყნებს. ავტორის აზრით, თეთრი სახლის მიერ მოლდოვის ყოფილი მმართველი ოლიგარქისთვის და რეგიონის სხვა კორუმპირებული ჩინოვნიკებისთვის დაწესებული სანქციები პირდაპირ გზავნილია ისეთი პოსტაბჭოთა ოლიგარქებისთვის, რომლებიც როგორებიც არიან უკრაინაში კალამოისკი და საქართველოში ბიძინა ივანიშვილი, რომლებიც საკუთარ ქვეყანას კლეპტოკრატიული გზით მართავენ. ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალებმა ალ-ქაიდას ერთ-ერთი ლიდერის ქასიმ ალ-რაიმის ლიკვიდაცია განახორციელეს. ცნობილი ხდება, რომ დაგეგმილი სპეცოპერაცია არაბეთის ნახევარკუნძულზე ჩატარდა. თუმცა თეთრი სახლი არც ზუსტ ლოკაციას და არც სპეცოპერაციის ზუსტ დროს არასაჯაროებს. ოპერაციაში ჩართული იყო ცენტრალური სადაზვერვო სააგენტო. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით კი ამერიკელი სამხედროები ქასიმ ალ-რაიმის ლიკვიდაციას 2015 წლიდან ცდილობდნენ და მასზე ინფორმაციის სანაცვლოდ 10 მილიონ დოლარიანი ჯილდოც იყო დაწესებული. თურქეთში სარკინიგზო ავარიის შედეგად რამდენიმე ადამიანი დაშავდა. ინციდენტი ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში მოხდა, როდესაც სატვირთო მანქანის მძღოლი არ დაემორჩილა საგზაო გაფრთხილებას და დიდი სიჩქარით მიმავალ მატარებელს გზა გადაუკვეთა. პოლიციის განცხადებით, მძღოლი მძიმე დაზიანებებით უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. ის გადარჩა და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ინციდენტის გამო კი 2 საათის განმავლობაში სარკინიგზო მიმოსვლა შეფერხებული იყო.
სირიაში იდლიბის პროვინციაში ხელისუფლების ძალებმა თურქეთის დამტვერველთა ჯგუფს ცეცხლი გაუხსნეს. დაშავებულთა ან დაღუპულთა შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. ადგილობრივი მედიის განმარტებით სირიელი ჯარისკაცები იდლიბის სამხრეთ-დასავლეთით მდებარე ქალაქ სარაქიბზე კონტროლის დამყარებას ცდილობდნენ. სიტუაციის დაძაბვის მიზეზი ბაშარ ასადის რეჟიმის და რუსული ავიაციის მიერ მშვიდობიანი მოქალაქეების დაბომბვა გახდა, რამაც მიგრანტთა მასიური ტალღა გამოიწვია. ოფიციალური ანკარის განცხადებით, ქვეყნის საზღვართან არსებულ ტოლვილთა ბანაკში 500,000-მდე ადამიანია, რომლებიც ქვეყნის ტერიტორიაზე შეღწევას ცდილობენ, რაც თურქეთის ხელისუფლების განცხადებით განსაკუთრებულ საფრთხეს წარმოადგენს. სამხრეთ კორეაში 6,000-მა წყვილმა ჯვარი ერთდროულად დაიწერა. გრანდიოზულ ღონისძიებას 64 ქვეყნის 30,000-ზე მეტი წარმომადგენელი დაესწრო. ორგანიზატორების განცხადებით, მიუხედავად კორონავირუსით ინფიცირების მაღალი რისკებისა და საფრთხეებისა, ადამიანებმა კონტროლის გავლას და უსაფრთხოების ომების მიღებაზე უარი განაცხადეს. თუმცა სამედიცინო პერსონალი ადგილზე მაინც იმყოფებოდა. ღონისძიება ჩეონგშიმის მსოფლიო მშვიდობის ცენტრში შედგა. გრანდიოზული საქორწინო ცერემონიის პარალელურად მშვიდობის ცენტრის დამფუძნებლის და რელიგიური ლიდერის სუ იონგ მუნის 100 წლის იუბილეც აღნიშნეს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დავბრუნდებით.